მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას მძიმე კაცთან. დღეს ჩვენი სტუმარია პოეტი ლაშა მაზანაშვილი. როგორ ახარ ლაშა? კარგად, თქვენ? კარგად, მადლობა. ლექს შენ წერ თუ ლექსი გწერს შენ? ლექს მევწერ. ლექს შენ წერ? არასდროს არ გაუწერი ხარ ლექს? ლექს არ ჭერ, ალბათ არ დამდა ჭერ მაგდენი პატი. პირველი ლექსი როდის დაწერე? პირველი ლექსი 15-14 წელს ასაკში. და რა თემაზე იყო? ბანალურად სიყვარულს. შეყვარებული იყო. არა. ისე დაწერე სიყვარულზე შეუყვარებლად. ძირითადად რაზე წერ ხოლმე? ძირითადად ხალხზე, ტკივილზე. ანუ რაც პრობლემა გვაქვს რა. რა გვაქვს? თავარი პრობლემას რას ხედავ? თავარი პრობლემას ხედავ ხალხში. ხალხში სიძულვილი, ბოღმა, შოური გამოტანილობა. რომელიც რაც მე წერ და მოღვაწეობ ჭალებში ვთქვათ, ძალიან დიდი რაოდენობით არის. და რატო რას გერჩიან რა უნდა? მე არა, ყველას ერჩიან უბრალოდ, ანუ თუ ხარ წარმატებული ადამიანი, კრიტიკა უნდა იყოს, რა თქმა უნდა. მე ახლა მერჩიან ალბათ ცოტა უფრო იმიჯის გამო და უფრო იმიტომ რომ ანუ არ ვნებდები და დავაწევები რა, ანუ სულ მარტო რო ვიყო და მარტო მე რომ მომწონდეს ჩემი ლექსი, მაინც ანუ არ გავჩერდები და ანალოგიური შემართება მექნება. ისი თვლი რომ წარმატებული ხარ უკვე? რა ანუ როგორც პოეტი თუ როგორც რამე წარმატებას მიაღწიე? ჯერ ხა 19 წლის ვარ რა და ანუ მთელი საქართველო მიცნობს, ნუ ალბათ ჯერჯერობით საკმარისია. ისი მომხრეები არ ყავს, ვინც იცავს? კი, რა თქმა უნდა, მაგრამ როგორ იცი, ქართველი ხალხი და უფრო ეგეთ ადამიანებს ეშინიათ რა თავისი აზრის გამოხატვის. იმიტომ ყავს მაგალითად მეგობარი ისეთი, რომელსაც მე ვძულ ვარ რა და უფრო ეშინიათ თავისი აზრის გამოხატვის და უფრო იმალებიან და უფრო ჩანან ეს კრიტიკოსები. და ზოგადად რატო კითხულობ ლექსებს? გინდა რომ პოპულარული გახდე თუ უბრალოდ გიყვარს ლექსების კითხვა? ანუ მომწონს ეს საქმე უბრალოდ. ბევრს გონია, იმიტომ წერ მე ახალ ლექსს და განვათავსებ რაღაცაზე, რომ მოვიტანო პოპულარობა, მაგრამ ანუ არც ვფიქრობ, არც მიფიქრია რომ დავიწყე რა 14-15 წელს ახში, არც მიფიქრია რომ მე 3 წლის შემდეგ აი ესე ვიქნები, არც მიფიქრია უბრალოდ. უბრალოდ მოიტანა და უბრალოდ მეც ვთამაშობ რა. როლი მაქვს ჩემი უბრალოდ. ეს რო ლანძღავენ რა, ლანძღავენ ჩემს პერსონაჟს უბრალოდ რა. ეხა გეტყვით პირდაპირ ვთამაშობ და ცოტა გრუბა და ცოტა ჩემი პერსონაჟი ხალხს იწვევს და მოსალოდნელია კრიტიკა და ზოგჯერ არც მე მომწონს ჩემი პერსონაჟი რა რას ვსვათ ხა უნდა ვითამაშოთ ცხოვრებაში. მაგით თამაშობ რომ გააღიზიანო ხალხი? უკვე ანუ ეს ბოლო პერიოდი ვცდილობ უბრალოდ ანუ ჩემი პერსონაჟი ვცდილობს. რადგან სხვანაირად ხალხს ვერ მიუდექი რა. კარგი სიტყვით, თბილი სიტყვით აბა ეს ქართველობა ის და ანუ მაინც ანუ კიდიათ რა ესე რო ვთქვა და ეხლა ვცდილობ რომ გამოვიწვია. ყველაზე მაგარი ქართული ლექსი რომელია? ახლანდელი თუ საერთოდ აი შენ რომელი გიყვარს? ანუ ეგრე ანუ არ გამოვარჩევდი ანუ სახელს იმას არ გეტყვი არ გამოვარჩევ, მაგრამ ბევრი არის ესეთი რომელიც მომწონს რა. პოეტი ვინ გიყვარს? პოეტი. ეხლა თანამედროვე იმაში არ არის ისეთი კარგი, მაგრამ რამოდენიმე მაინც ანუ მაგალითად ელიავა მომწონს ასე შემდეგ რა, ბევრი რა. აი ძველი კლასიკოსები? გალაქტიანი. ბანალურად ეგრე. ყველაზე ბანძი ვინ არის? ბანძი მე ვიყო. შენ იყო? ხა, ჯანდაბას მე ვიყო. შენზე ბანძი ვინ არის? ჩემზე ბანძი. ნუ ეგრე არავის. ცხოვრებაში მართლა არავისთვის არ მithქვამს რომ ეს ვინც აკეთებს თავის საქმეს რა, თავარია თვითონ მოსწონდეს რა. ანუ არ აქვს მნიშვნელობა. ბანძი ხარ და ანუ ქართველებს ეგ გვაქცოდი. ვიღაცა რაღაცას დაიწყებს რა, მე მაგალითად მინდა კაი მომღერალი, მე მინდა გავხდე პოეტი და პირველივე ნაბიჯზე მოდის დიდი აგრესია, რაც იწვევს შემდეგ გაჩერებას ან ბევრი ვიცი რომ იმდენი კრიტიკა მოვიდა არ მან ლექსი რო ჩაწერა ან რაღაც სიმღერა რომ უკვე ფსიქიკურად რაღაც ისეთია და ეგ არის ძალიან ცუდი მართლა მე ერთი ანუ ჩემ თავს აი ტაში იმაში დაუკრავ რომ ანუ არ გავჩერდი რა პირველივე ნაბიჯზე იმ ხელ კრიტიკა იყო რომ არც ეგონა ვინმეს რო გავაგზავნებ და აქედან მოვიდოთ ეხლა ისეთი ის მაქვს რომ პირიქით მომწონს რა ეს ყველაფერი მშვენი არის ანუ შენი კოზირი ეხლა ლექსები კი არა ისე რომ აწვევი ბოლოს კი ბატონო
წინასწარ არ ქონდა გათვლილი რომ აი რაღაც დრო გავიდოდა და ესეთი ის გახდებოდი Facebook-ში პოპულარული. არა, სხვადასხვა პირველ ლექსი რომ აუწვირთე არც მიფიქრი არა, ბევრი ნახვა და ხალხის ოვაცია და რაღაცა მოყვება, მაგრამ პირველი აწვირთვას იმდენი ნახვა მოყვა რომ რავი. ცოტა ეხა არ მოგატყობდა მუღამი იყო რა, მეორეც რო ჩამეწერა რა. ხალხის, მაგრამ პოპულარობაზე არ მქონდა გათვლილი. ძირითადად ვინ გლანძღავს? რა კატეგორია? რა კატეგორია? გეტყვი, აი, ეხა ვინც ვიყურებს სახლში როზის 24 საათი და აი, არაფერს რო არ აკეთებს ვაფშე რა. სახლში ეს ანუ ელემენტარული მე ანუ რაღაცა მოძრაობაში მაინც ვარ ელემენტარული და ანუ ჩემი სახელი სადღაც არის მაინც. ხო და ტიპი ზის სახლში უყურებს ტელევიზორს, კომპიუტერს, სკროლს, უმუშევარი ზის რაღაცა და მლანძღავს მე 24 საათი. და არ მესმის ახალგაზრდა თაობის ხო საერთოდ არ მესმის ანუ რატომ მლანძღავს უბრალოდ ხო აი მაგალითად 15-16 წლის ტიპი მლანძღავს 24 საათი ზის ჩემს იმაზე timeline-ზე რომ რაღაც ახალი ნახოს და გამლანძღავს, როცა შეუძლია რამე გააკეთოს, ელემენტარული ისწავლოს, რამე საქმეს მოკიდოს, სპორტი დაკავდეს ასე შემდეგ, ხო? ზის და მე მაკრიტიკებს, ანუ მე უფრო მოგამისევდი ვარ რა ამით, მაგრამ ანუ კივა ჭყალებში მტკივა უბრალოდ რა, ჩემ თავს არჩევი რა, მაკრიტიკოს, ეხლა მე არაფერი, მაგრამ ის ხალხის კატეგორია, რომელიც მაკრიტიკებს, კიდე იმათზე ვფიქრობ, რომ აი დარხეული გვაქვს მაგარი რა, ისე დაგვერხა, რომ ვერ ვხვდებით რა დაგვერხა რა. ადრე ხვდებოდით მაინც რა დარხეული გვაქვს. ეხლა გონია რომ კარგად ვართ რა. გონია რომ ქართველები ერთმანეთის გვერდით ვდგავართ რაღაცა, აი ეს იმან მოგცა мотиваცია, MBA ვოუთებმა მოგცა რაღაცა, რომ ქართველები ესე. კიდე ის იყო რომ ანუ ერთმანეთს ხო ვანძღავთ ესე და რაღაც თურქულ გვერდზე ვნახე ჩვენი ერთ-ერთი ქართული ჯგუფის მომბალთა ჯგუფის ვიდეო ატვირთული და გაგვასაზრდეს რა თურქებმა რომ ეს რა არის ქართველებს და შევესწრეთ ესე ქართველები ყველაზე ხართ ჩვენ ქართველებს შეხედე შიგნით რა ხდება რა ერთმანეთს ჭამთ ყველაზე ხარ ანუ ვისაც ძმა ყავს ახლა მიხვდება აი დედას უთქვამს რომ გარეთ ნუჩხუბავთო ძმებიო რა ანუ ხალხი და გინახავს რა სიტყვიან ერთმანეთი არ უყვართო და უფრო დაგჭაგრავენ ეგ პონტია რა თურქებმა გაგვასაზრდეს და ჩვენ ვაწვევით ანუ შეგინით რა ხდება რა ჭამთ ერთმანეთს ბოლო გშურს ერთმანეთს რა ეგ როდემდე ვაპირებ რო ეს სანამ არ დაიღლებიან რა მე არ დამღლის არ დაიღლები შენ არა ანუ იმათაც არ დაყლის დარწმუნებული იმიტომ აი ძალიან მოედ და კატეგორიას ხვდები აი როგორი კატეგორია იცი ვერ აღწერ ანუ ყველა ერთმანეთს გავს რა ვიზუალურად არა შინაგანად ერთმანეთს გავს აი რატო აი მოდი აი მაგალითად ტიპი არის ხო და რაღაცა თავის საქმეს აკეთებს თავისთვის რა მაგრამ ლექს აი ვისი რა საქმეა ხო მე ლექს დავწერ ცუდი დავწერო ხო ცუდი დავწერო მე ვინმეს რამეს უშავებ ვინმე სახში შევარ და უკაკუნე და ლექს ხოდით რომ ჩემთვის და არ მოგწონს გაატარა რა ეგ თემა რამდენი ფოლოვერი ყავს 52000 ბატონო ის პროფესიით ვინ ხარ სად სწავლობ ასე უნივერსიტეტში ვსწავლობ თამაში კიდე სპორტსმენი ვარ ანუ რა სპორტსმენი ფეხბურთელი ფეხბურთელი და ასე შემდეგ უნივერსიტეტში რა სწავლობ ჟურნალისტიკას ჟურნალისტიკას ანუ ჟურნალისტობას აპირებ ხო რა ეხლა უნივერსიტეტში ხომ ვინც სწავლობს და იმ განხრით წავიდეს და ისე საქართველოში რა ხოხდები ორ დიპლომიანი სახში მძდომი კაციც ვიცით მაგრამ ნახოთ რა ნუ გვიჩვენებს ცხოვრება რა მოხდება შემდეგ სკოლაში რას გეძახდნენ სკოლაში ლაშას მეძახდნენ ანუ სკოლის პერიოდი ბოლო პერიოდში იყო მე-11-მე-12 კლასში რომ ანუ პოპულარობის ისე რა ხოხდები მაგრამ ანუ ვერ ვახერხებდი რა ანუ გადაღებები მქონდა ცალკე ვარჯიში მქონდა ცალკე კიდევ სწავლობდი დამატები და ასე შემდეგ რა რა მეცახელი არ ქონდა მეცახელი არ მქონდა ბირჟაზე თუ იდექი როდისმე კი რა უბანში კი სულ ძველ ბიჭობდი არა აბა რასაკეთებდი ბირჟაზე თვაგაცებთან ის შენი ჟაკეტი მართლა გაიყიდა 7000 ხო ეგ ნიუსი იმენა შოკი იყო იმენა აი ქართველებს ანუ ეგეთი რაღაცა ფანძი რაღაც ადვილად იყიდება ინტერნეტში ვცეში ანუ ყიდება გადატანითი მნიშვნელობით რა რომ ცელდება რა აი გეუბნებით რომ მაგ ნიუსის დადების შემდეგ 1 საათში მოხდა შოკი იმენა აი ყველგან ეგიდო პოლიტიკოსები ლაპარაკობდნენ და ასე შემდეგ რომ 7000-ად გაიყიდა ეგ ჟაკეტი და მეც უბრალოდ ავყევი რა ანუ არ მიყვარს რომ მე გამოსულიყავი ეს რაღაცა და იცით მე სტყუილი იყო და რაღაცები არ მიყვარს და ვიღადავე რა მეც ავყევი
ავყავ ჩეულებრად ხო გავყიდე და ეს მშვენიერ და დაჟე ფოტოც დავდე მეგობარს ეცვა ჩემი ჟაკეტი რა და მეგობარმა დაწერა ახალი შენაძენი 7000 ლარიო რა და მაგან ვაფშე ხალხში ის გამოიწვია ანუ უფრო მეტად რა მეც გადავწყვიტე ვინ იგონებს ამ ისტორიებს ჟურნალისტები აი ჟურნალისტების მეტი რა ყავს როგორი ჟურნალისტებს ჭყალებში ვიტყვი იმიტომ საზღვარი ჟურნალისტები ყავს რა მაგალითად რა და მოიგონეს და უბრალოდ ავყევი და თან ისეთი სერიოზული ჟურნალისტები წერდნენ რა ასე შემდეგ რა ანუ ერთადერთი ის მაქვს საიტია ვაიმე სადაც ანუ ნახდი ინფორმაციები დება იმიტომ მე ვაძლევ რა მაგ ინფორმაციას დალშე ანუ არავისთვის არაფერი მიმიცია დაჟე მთავაზობენ ფულსაც მთავაზობენ რაღაც ბლეფი რო ვიბაზრო მაგრამ ანუ არა რა ფულს გთავაზობენ რაღაცები მოყვა ტყუილები ხო ტყუილები რა მე რეიტინგული იმიტომ ჩემს რაღაც სიახლეს რაღაც ელემენტარული ტყუილის აი იმდენი ადამიანი ნახულობს ანუ რა ბანძის საიტიც არ უნდა იყოს ასე შემდეგ რომ ნუ ღირთ რა ალბათ მე არ მეღირს ხო ხდები ანუ იმიტომ რომ შავი პიარი მაგრამ კიდე არ ანუ იყოს შავი პიარი მთავარია პიარი იყოს ხო კიდე რა მოგიგონეს რა მე ისტორია მიგონეს ჟაკეტი ხო ვაფშე პიკი იყო მაგრამ მაგაზე უკეთესი იყო სელფი რო აიგზალა ჩემთან ლაშა მაზანაშვილმა განაცხადა რომ მასთან სელფი აიგზალა ეგ იყო ვაფშე შოკი რა ნუ ქუჩაში რო მივდიოდი დოქში ანუ სელფი მართლა აიგზალა რაღაცეები ბატონო და კიდე ეხლა იყო რომ პოეზიის საღამოზე 650 ლარი ღირდა დასწრება ეგეც მოიგონე ხა 650 ანუ უფასოდ მაქვს ხოლმე პოეზიის საღამოები ხა აი არასდროს არ გეტყვით რომ არასდროს არ მიღია ფული ჩემს საქმიანობიდან რა ნუ როდესაც შემიძლია ძალიან ბევრი ფული ვიშოვე იმიტომ თავაზობენ რა ნუ აქ ლექსი წაიკითხე ამდენს მოგცემ იქი ანუ არ ამიღე ანუ რაც გიყვარს რა ანუ არ უნდა გაზამო რა ნუ მე მოვა რა თავისით აი 7 მილიარდი რო გქონდეს რაში დახარჯავდი 7 მილიარდი რომ მქონდეს არ მიფიქრია აი პირველს რაში გადაიხდები ანუ ის რა თქვა რა ქვია გაჭიროების დავახმარებით ბანალურია ხო ყველა მაგას მაშინ არ როგორც გინდა ის თქვი მაშინ არ ვიტყვი არ ვიცი მართლა არ ვიცი ალბათ რავი რამე კარგ საქმეს დავიწყებდი რა აკვიდოდი აქედან საქართველოდან მანამდე არ წავალ მანამ ბოლომდე არ გავაკეთებ ჩემ საქმეს ანუ სკოლის ხალხს ჩაუნერგო რომ მე უბრალოდ მინდა ეხლა გავაკეთო ჩაუნერგო ხალხს რომ ანუ ვიღაცა რო თავის საქმეს აკეთებს ანუ არ შური ბოღმა ვაფშე ამოვაგდო რა მიმიდან რა არავინ რო არავის არ ეხება რა უბრალოდ ნუ აკრიტიკებენ ნუ გლანძღავენ იმიტომ ბევრი ანუ ვეღარ მიდის რა წინ ვეღარ მიდის და იწყებს აქ საქმეს ნუ ყველა ხოვერ ეგრევე ზევიდან ხოვერ და იწყებს რა ჯერ ოსტატობამდე შეგირდი ხო უნდა იყო რა და მაგას ვაზრობ რა ჯერ უნდა დაბალი საფეხურიდან და დაბალ საფეხურამდე კლავენ რა იმ ხალხს ტვინში რა შენ ცუდი ხარ შენი ესე თან ის მიმართვის ისინი როგორია განაისა ანუ მე არ მომეწონა ეს განაისეც შენი რა არის ეს და რეიბს პასტრობ და თავი მოიგალე და ანუ ეგრევე იაგერ გოგო იყო ერთი წინაზე ვნახე უბრალოდ იმღერა ანუ ცუდად არ უმღერია უბრალოდ გამაღიზიანებელი მიმიკებით რა ნუ ეთყობა თავისებური იყო არც ვფიქრე და აი კომენტარის ერთი 2000 კომენტარი წერდა და 1900 აი დააფარა ყველაფერი და რატომ ბატონო კაი ყველაზე სექსუალური ქართველი ქალი მითხარი ვინ არის ანუ სულ ისეთი კითხვებია რომ ბანალური უნდა თქვა რა სახენ ხოლმე შორენაო სოგიგი სექსუალური ну секс მე ანუ ზოგადად არ ვაფასებ ხოლმე ანუ ეგეც ბანალურია არ ვაფასებ ხოლმე ანუ ვიზუალით სექსუალობით არ ვაფასებ რა ანუ უფრო ინტელექტი რა ალბათ რა ნუ ვითიც აფასებ იმით ვინ არის ანუ ჩემთვის მისაღები ქალი ალბათ საქართველოში ბევრი მოწეს ბევრი მისთან გექნებოდა სექსი ასარჩევად რო გქონდეს სექსი ვისთან გექნებოდა ნუ რა არ ვიცი ეგრე სახალხო თუ არ ვიტყვი მაგრამ არის რა ვერ იცახი? არა რატომ? ნუ არ მინდა რა კაი გავატარეთ კაცი ვინ არის ყველაზე სექსუალური? რა ვიცი კაცს ეგრე არ ვაფასებ მე რავი არ ვაფასებ ნუ შეიძლება პროფესიით შევაფასო რომ კარგი მომღერალია კარგი მსახიობია მაგრამ კი ბატონო ისე რა არის შენთვის სექსუალურობა რაში გამოიხატება
სექსუალობა. უფრო ინტელექტში რა, მოქცევის მანერა და ასე შემდეგ. რა, თვალთ ესეთი გოგოები და ესეთი გოგოები ჩემთვის არ არის სექსუალურები. რაც არ უნდა გამოაჩინო, სექსუალური ვერ გახდები ვერაზროს თუ კი ბატონო. ვისთან არ გექნებოდა არასდროს სექსი? ქართველებთან ხო? კი ბატონო. ბევრია, იმენა, აი შოუ ბიზნესიდან აუფხეკდი ეგეთებს ბევრს. აი შოუ ბიზნესის მით უმეტეს გოგოებს ვერვიდან 98% ეს აი რეიტინგზე დამოკიდებული გახდის ტიპები. ვერ თუ აი როგორი ლამაზიც და მიმზიდველიც არ უნდა იყოს, ბევრია მართლა ეგრე სახელდაგვარს მართლა არ დავასახელებ რა. ბევრია, მაგრამ აი ბევრს აი გავწმინდავდი იმენა ეგრევა. ის სადუყურებ ქალს პირველი რომ მოგწონს? პირველი. თვალებში რა თქვა ძალიან ისეთი კლევამოსილი ტიპი გამოვჩნდება. ხო და სადუყურებ. იმაზე ნუფიქრობ რა არის ბანალური ან რა არ არის. შენ სადუყურებ. ალბათ მაინც სახეზე გამომეტყველებას. კაი მოვიტყვა ხოლმე. კი ბატონო. სამშობლოზე მაგრა რა გიყვარს? სამშობლოზე. აი როგორიც სამშობლოზე აი როგორი აი გამახიზიანებელი და როგორც არა აი ქართული ხალხი მიყვარს, მართლა მიყვარს რა. კი ანძღავენ, ბევრს დაკრიტიკებენ, მაგრამ აი მაინც ხვანაირი. ალბათ სხვა ქვეყანაში ვერ ვიქნებოდი საზოგადოებასთან ისე როგორც საქართველოში. ბოლოს ვის დაარტყი ხელი? ხელი ვის დაარტყი? ცხოვრებისთან. პოეზიის საღამოზე არა იქს. ეხა იყო იქ. არ მახსოვს, არ ვარ კონფლიქტის მოყვა. პოეზიის საღამოზე დაარტყი ვინმე? რაღაც სხვა კითხვას დავედი. რაღაც ის იყო ქვია. არ ვაფშე კონფლიქტური ტიპი რა. ბოლოს ვის დაარტყი? ბოლოს ადრე ალბათ, თუნდაც არ მახსოვს, სკოლაში ალბათ. ისი ვის დაარტყამდი სიამოვნებით? მე უფრო ვცდილობ სიტყვიერად არ მყავს ეს ვინც რა არის ეგრე აქამდე დასარტყმას აქამდე დავარტყავდი სახალხოდ რო არ თქვა. აი ნარკოტიკები თუ გაქვს მიღებული? არა. არასდროს. შენ რომელ ნარკოტიკს გეხარ როგორ გონია? მე რომელ ნარკოტიკს? არც ვერს ვარკვევი ნარკოტიკებში, მაგრამ არა ზერო. არც ერთი არიცი? ზერო. ბატონო. ისი უნდა იჭერდნენ, როგორ ფიქრობ, ვინც მოიხმარს ნარკოტიკს? ნარკოტიკზე უნდა იჭერდნენ ალბათ. მომხმარებლებს? ხო. რატო? რატო არ უნდა იჭერდნენ ჯერეკ? ისეთი მარიხუანაზე ხო ვერ ვიტყვი, მაგრამ ნარკოტიკზე უნდა იჭერდნენ ალბათ, იმიტომ აი ცუდია ჯერ კი იძახიან რომ ჩემ თავს ვაზიანებ, მაგრამ გვერდზე მდგომი მაინც ზიანდება ის ხედავს ასიკხებს. კი ბატონო. რო გითხრა რომ მომავალ ცხოვრებაში იქნებიო ქალიო. რომელი ქალი იქნებოდა? რომელი თუ როგორი? რომელი? აი ცნობილი ქალებიდან. ქართველი ალბათ ის. თუმცა არა ქართველი იყოს. საქართველოში იდეალ ქალად მარტო შორენას უყურებ, ასე ვაბანა. შორენა იქნებოდი? შორენა, იღბლიან ბორბალს არ წავიყვანდი ხო. აბა რა სიზამდი? აი შორენა რო იყო რა სიზამდი? ვიზუალურად გემოვნებ. ხო, რას გააკეთებდი? ალბათ ფოტომოდელად. ვისთან გექნებოდა რომანი, როგორ ფიქრობ? შორენა რო იყო. კაცებზე ნომავფიქრე. სააკს. კაი, რას არ შეჭამ არასდროს? არასდროს. ყველაფერი ნაჭამი მაქალად. ო, საჭმელებიდან. გველს შეჭამ? გველს კი. ტარაკანს? ტარაკანს არა. აჰა. რას არ დალევ? რას არ დალევ? არ ვიცი. ისი კაცმა რა არ უნდა გააკეთოს ცხოვრებაში? გააკეთე ესე რაღაცა, რომ აი ამას არ გავაკეთებ არასდროს. კაცმა არ უნდა მართოს ქალი ალბათ, ჩემი აზრით, მით უმეტეს ცოლი. არ უნდა კონდეს მე თავისი მოვალეობა კაცს და არ უნდა კონდეს თავისი მოვალეობა ქალს. კი ბატონო. სამყარო ვინ შექმნა? როგორ ფიქრობ? სამყარო.
ნუ რა ხმერთმა და როგორ შექმნა რა გააკეთა არ ვიცი ეგ ვერ გაიგეს და ხა საიდან დავასკვნა მე უთ ჯერ კაცი იყო თუ ქალი პირველი ვინ იყო ჯერ პირველი კაცი იყო ისი კაცს და ქალს შორის რა განსხვავებაა შენთვის ორგანო არა მაგას არ გულისხმობ ისე არა ბიოლოგიურად რამე განსხვავება არის კაცს და ქალს შორის ნუ ანუ უფლებებთან დაკავშირებით მეუბნები ზოგადად აი შენ და ქალი ვითი განსხვავდებით ნუ ალბათ უფრო ძალით მაგრამ ხარ რაღაც ქალისაც მეშინია ხო რატო გეშინია ისეთი ქალები მოდიან ანუ ძალითაც ვერ განვასხვავებთ ნუ რა ისეთი რომ მოვიდა რომ ვეღარ ვასხვავებ კაცს ქალს და კაცს ისე წამს ღმერთი კი და როგორია შენი ღმერთი ღმერთი მე რა ანუ ხა ცაშია მეთქი რომ გითხრა ეგ რო ფიქრობ მეთქი მოგატყობ მაგრამ ნუ ალბათ ღმერთი უბრალოდ ყველა ჩვენ თავში უნდა ვეპოვოთ და ვეძებოთ შენ იპოვე ვეძებ აი ქრისტესთან რო კონდეს ერთი კითხვის დასმის საშუალება რას კითხავდი არ მიფიქრია ისე უნდა ვიფიქრო ხოლმე ეგეთ რაღაცებს ხო რა ვკითხა ნუ ჩქარო არ არის პრობლემა მოიფიქრე და მითხარი ვერ მოვიფიქრე ღმერთს მომაფიქრება რა კი ბატონო პორნოგრაფიას როდის უყურე ბოლოს არც მახსოვს მართლა არ უყურებ არა რატო არა ფსიქიკისთვის არც არა კაი ჩემი აზრით ფსიქიკისთვის არაა კაი რატო გონია რა ვიცი აჰა ნუ აღარ ჭირს მგონი ახლა მით უმეტეს რომ უყურებთ 21 საუკუნეში ქართულ პორნოს რას დაარქმევდი პირველს ქართულ ისე არის ქართულ არც ქართულ პორნოს რას დაარქმევდი ვიცი პირველ რიგში ორი მომხმარებელი რო ყოლებდა იასნა კომენტარები ეს გოგო დამილინკეთ ხო და რას დაარქმევდი სათავე რა მოუხდებოდა გაჩნია პორნოს ვისა თამაშებდი კაი როგორ ვისა თამაშებდი პორნოში მე ვთამაშობ კი ბატონო თავისუფლებას რის ისუნი აქვს თავისუფლებას თავისუფლების ალბათ გარყვნილებას გარყვნილების ის ისუნი აქვს არ ვიცი კარგი შენი საბოლოო მიზანი რა არის რას გინდა რომ მიაღწიო ცხოვრებაში ნახა ან ჯერ საქართველოში მინდა მე ნუ მე იქითაც უბრალოდ ჯერ ანუ რას ვცდილობ ახლა იცი ანუ ჯერ ხალხის აგრესიას ვცდილობ და მე ვცდილობ შეყვარებას რა ხალხის რა ჯერ უნდა მოიზიდო მასა და მე უნდა შეიყვარო და ხა როგორ ვცდილობ ახლა შეყვარებას ანუ უბრალოდ ჯერ ხარისხზე არ მიზრუნია რა მაგალითად რა ნუ ლექსის პოეზიის ხარისხზე არ მიზრუნია რა ჯერ მასაზე ვზრუნავდი ნუ ხარისხი უფრო ადვილია რა ანუ ხალხის მოზიდვა უფრო რთულია, ვიდრე ხარისხის მოპოვება. ხარისხს მოვიპოვებ. ხალხში მინდა დაუნერგო ეს თავისუფლების გზნობა, თუნდაც სიტყვის თავისუფლების გზნობა.
ანუ მინდა რომ არ იყოს ეს შური გაუტანობა, მინდა რომ ხალხმა ანუ აკეთოს რა თავისი საყვარელი საქმე ისე რომ ხალხის სხვების აზრი დაიკიდოს, ანუ არაფერს არ უნდა უყუროს სხვას, უბრალოდ უყუროს თავის მიზანს რა და მეც არაფერს. აი ყოველთვის ცდილობენ რომ აი რაღაცა მინიმალური ნაკლი დაინახონ ადამიანში რა და გააკრიტიკონ და ანუ ეგ არ მომწონს უბრალოდ არა შური არა ბოღმა და походу უბრალოდ აკეთე შენი საქმე რა რაც მოგწონს აი დაიკიდეს ხვის ეს 700 რო გეუნებოდეს რომ არ მომწონს რომ მეც მყავს ისეთი მეგობრები რა რომლებსაც არ მოსწონს მაგალითად ჩემი ლექსი რა მაგრამ ანუ ყოველთვის იყო ისეთი შემართება რომ მიდი ბოლომდე და ანუ არ დანებდე და რაღაცა რა უბრალოდ ადამიანური ფაქტორია თორე პოეზია და რაღაცა მეორე ხარისხოვანია ანუ საზოგადო მოღვაწე ხარ უფრო ვიდრე პოეტი პირველი მიგახსენდება სიტყვაზე ნაბიჯვარი ის ვიდეო მახსენდება რომელი ვიდეო ქართული ოცნების ტიპს რა აჩერებენ. არ ვიცი. კეთსადინებ. უნდა მათქმევინო მაინც და მაინც. რომელი აბა? სად რო აჩერებენ? როგორ იყო? დამაწდა. ქართული ოცნების მაიკა რო აცია. არ ვიცი, ეგ გახსენდება? ხო, ეგ მახსენდება. და ხალხი მიხვდება, მე არ მახსოვს ეს. აი შენ რო იყო დავით აღმაშენებელი და ეხა იწყებოდეს დიდგორის ომი, რას ეთყოდი ჯარს? ჯარს. უფრო მოუწოდებდი შემართებისკენ. არადანებებისკენ. და ასე შემდეგ რა. мотивациას მიცემდა. ხო, ქართული ტრადიციებიდან რომელი მოგწონს? რომელი მომწონს? რაღაც ისეთი კითხვა, ანუ პირიქით მეკითხებიან ხოლმე რომელი არ მოგწონს რა, რომელი მოგწონს. რომელი მომწონს, ანუ ძველი ტრადიციები, ანუ ბევრი ისეთია, რომელიც არ მომწონს, მაგრამ მომწონს. რავი, არ მომწონს ისე ძალიან არაფერი. არაფერი არ მოგწონს? ანუ ისე არა, ანუ ვერ ვიტან მაგალითად ქელეხს ვერ ვიტან. ვიღაც ახალგაზრდა ბიჭი რომ მოკვდება და როას კაცინი სოფრა როა გასული. კიდე იმ ვერიდან ფულის ჩაწერებს, იმან 40 დატო და მოუკვდეს იმას მივიდე. კი ბატონო. კარგი, ქართლის დედას შენას დააჭერებდი მებდი ხელში. ქართლის დედას რას დააჭერებდი? რავი, ეჭიროს რაც უჭიროს, კარგად უჭიროს. ქართლის მამას? ქართლის მამას. ნაროც. კაი, პატარა სტროფებს არ გვეტყვი შენი? დღეს არ ვაპირობებს. არა. კაი, მაშინ დაგემშვიდობები, წარმატებებს გისურვებ და რა ვიცი. მადლობა. გასწრებთ.